მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და სულს აღვნიშნო ის რომ დღეს პარასკევი არ არის, მაგრამ ჩვენთვის ყოველი დღე პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი. თაკოსთან ერთად სულს წარმოგიდგინო ჯგუფი, რომელიც პირადად მე ძალიან მიყვარს მათი შემოქმედება, მათი რეპერტუარი და გვესტუმრა რეზო და ბავშვები. დიახ, ნუ მთელი შემადგენლობით არა, მაგრამ ხომ მოვიდნენ, იქნება ცოცხალი შესრულებაც და საღამო მშვიდობის მოგესალმები და მადლობა ჩვენთან მომზადებისთვის. რეზო და ლევანი, ხომ ასეა? ხო და მხოლოდ ორი წევრი, სხვებიც არ არიან. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და დაპატიჟებისთვის. დანარჩენები არიან, საქმეში არიან. ხო. ჯგუფის გარშემო ტრიალებენ, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენთან არის ყოფილი. ხო, მაგრამ ძალიან მიხარია ის, რომ დღეს დავაპრემიერებთ სიმღერას, რომელიც რაღაც ექსკლუზივი, რომელიცაც იქნება არდაიდარდოსი და გვექნება ცოცხალი შესრულებაც. დიახ, ბატონო, იქნება ცოცხალი. ხო, ანუ რეპერტუარზე ასე აქტიურად მუშაობთ, ხომ ასეა? არც კოვიდმა, ამ პანდემიამ არ იმოქმედა თქვენს რეპერტუარზე, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, ზედა სართულზე, ხო? აი ესე აქტიურად იმოქმედა. ანუ პირველ ტალღას ისე დავარტყით, რომ მეორე ტალღა მაგისთვის დაგჭირდა, რომ იქნებ როგორღაც შეგვაკავოს. და მეორე ტალღა შეაშინეთ, ხო? ვერა, ხო, აი მეორე ტალღაში უკვე დასრულდება ის, რასაც პირველ ტალღაში დავიწყეთ. ალბომი ჩავწერეთ და მაგ ალბომის დასასრულებლად მემზადებით ახლა. რამდენი სიმღერა იქნება ალბომში შესული? 11 სიმღერა იქნება ალბომში შესული და მათ შორის ერთ-ერთი სიმღერა იქნება, რომელიც თქვენთან მოვიტანებთ. ხო, დღეს, ხო, რომელსაც. ძირითადად არის ეს სიმღერები ისეთი დღევანდელ ცხოვრებაზე მორგებული სიმღერები, რომელსაც ასრულებს რეზო და ბავშვები. ხომ ასე ალბათ დავეთ. აი, რაღაცა ტექსტებს რო იმიტომ ორებაშია. ხო, მოფიქრებული და კარგი და ეს 11 სიმღერა, რომელიც ალბომში იქნება შესული, ანუ აი ამ პანდემიის დროს შეიქმნა, ეს აქტიურად. პანდემიის დროს არ შეიქმნა, პანდემიის დროს მოხდა ამ 11 სიმღერის ამორჩევა და პირველი ალბომის სიმღერებად სიმღერებში ესე რიგითობით ჩალაგება, ესე ვთქვათ რა. ამ 11 სიმღერაში მოხვდა ეს და ბავშვების როგორც ძველი სიმღერები, მაგალითად ერთი სიმღერა გვაქვს, რომელიც 10 წლის წინ არის დაწერილი. უკვე ბავშვებზე დიდია სიმღერა. მაგრამ იმდენი სიმღერები გაქვს, რომ აი არჩევ შემდეგ, ხო, აი დღევანდელ დროს. მაგრამ ახლესი ხა აი ბოლო პერიოდში გაკეთებული, მაგრამ მთელი კრებული და ეს არის რა, მასალა რა, მთელი ამ 10 წლიანი. მიქსი გეთახვები და თქვენ ხართ დღეს შეიძლება ითქვას პირველად ჩემი გადაცემის სტუმრები, აი ეს 17 წელია ჩვენს რადიოში არსებობს ეს ჩემი საავტორო გადაცემა და მოდი აი ცოტა თავიდან შორიდან დავიწყოთ, წარსულიდან დავიწყოთ ყველაფერი. მე ახლა გადაცემის საწყისას აღვნიშნე რომ მომწონს თქვენი რეპერტუარი, თქვენი სიმღერები და საიდან ასე ვთქვათ როდის შეიქმნა ეს რეზო და ბავშვები იგივე სახელწოდებაზე რომ ვისაუბროთ და ასე შემდეგ და ის პირველი სიმღერა, რომლითაც ფაქტიურად აი გაგიცნოთ მსმენელმა და მაყურებელმა და მოკლედ როგორ მოხვედით აი აქამდე ამ დრომდე. ლევა, მიდი რა შემოყევი. ო. ო. ყველგან გიწევთ ამაზე. ის წინ თითქმის 10 წლის წინ, 9 წლის წინ გავიცანით მე და რეზო ერთმანეთი, მე უკვე მქონდა რაღაც ჯგუფი, ჯგუფი დრო 21 იყო ესეთი, უკრავდით. რეზომ მითხრა რომ აქვს თავისი სიმღერები და ხო არ გვეცადა, ანუ გვაჩვენებდა სარეპეტიციაში, გვაჩვენებდა სიმღერები და თუ მოგვეწონებოდა ხო არ გვეცადა დაკრა. ხო, ისეთი კარგი სიმღერები გამოვიდა რომ ჩვენ ეგრევე დავიწყეთ დაკრა, მე რაღაცნაირად გადავნაწილდით და დავრჩით ჯგუფის ის წევრები, ვინც ახლა ერთადერთი ჩვენი პიანისტი წავიდა, ლევანი იაშვილი, მე ყავდა თამუნა, თამუნაც წავიდა ჩვენგან და ახლა ყავს ჯგუფის 4-ვე წევრი, ჯგუფის დაარსებიდან ერთად ვარ. უცვლელად ერთად ხართ, უცვლელად ერთად ვარ, კი. მეხუთე ლაზარე დიდი ხანია ჩვენი მეგობარია და როგორც იქნა ჩვენი ჯგუფის წევრიც არის. და წლებთან ერთად მუშაობდა პირველი სიმღერა, პირველი სიმღერა ცხადია მეგობარო არისო. გაცილებით სხვა სიმღერები, ბევრი სიმღერები ქონდა ადრე, მაგრამ რა თქმა უნდა ის პირველი ტალღა, რომელსაც ჩვენ რომელიც აღნიშნე, რა თქმა უნდა წამოიღო მეგობარო. კი, იმიტომ რომ ნუ
შეუდარებელია რაღაც ჩვენს რეპერტუარში ეგ სიმღერა პოპულარობით. და ალბომს ესე იგი როდის უნდა ველოდებოდეთ? ალბომს უკვე ველოდებით 21-დან, ანუ იანვრიდან, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ თქვით ზღან 9 წლის ჯგუფი ვართ და 21 არის რეზდაოშები 10 წლისა და რაღაცნაირად მაგას უნდა დაამთხვიოთ, ხო? დაამთხვა რა, ვაპირებდით, მაგრამ ალბომს რა ერქმევა, მაინტერესებს. ალბომს ერქმევა სიმღერა, რომელიც ახლა ვიმღერა ჩვენ მეგობარო. მეგობარო, ხო. პირველ ალბომს კი. ანუ ეს ის სიმღერა, რომელმაც ფაქტობრივად ეს დიდი აღიარება და მოწონება ერის სიყვარული დაიმსახურა, კი? პირველი ალბომი, პირველი სიმღერა, ანუ ამ ბევრ ამას იმსახუროს ეს სიმღერა და გვინდა რომ შემდეგი ალბომი და შემდეგ გასაკეთებელი მუსიკა განსხვავდებოდეს, ახალიც იყოს, გავწდეთ კიდეც და მოკლედ დავასრულოთ პირველ ალბომში მეგობაროთ და კიდევ ბევრი რაღაც. აი ძირითადად რა ვითარება შეხა აღნიშნე, რომ ზოგჯერ არის ამ ალბომში არის რაღაცა სიმღერა, რომელიც აი წლების წინ დაიწერა, ხო? და იგივე ალბათ ახლა დაწერილი სიმღერები იქნება. და აი როგორ არჩევთ აი ამ რეპერტუარს და კიდევ ერთხელ გავმეორდები და ვიტყვი, რომ მართლაც მორგებულია ეს. Ну აი რაღაცა ვხედავ ყოველთვის თითოეულ თქვენ სიმღერაში რაღაც კონკრეტულ ადამიანებს, მათ ცხოვრებას, ხო ესეა? კი, მაგაზია ზუსტად, კი. ხო, აი როგორ ხდება ამ რეპერტუარის? ხო. რეპერტუარი ხდება ეგრე, რომ გაგვიმართლა, მართლაც უნდა ითქვას, რომ გაგვიმართლა და გვაქვს უამრავი კონცერტი და დავდივართ უამრავ. ეხლა მაინც გვაქვს კონცერტები? ეხლა გადაიდო, მაგრამ აგვისტო ჰქონდა ძალიან აქტიური და სექტემბრის პირველი რაღაცა დღეებიც, მაგრამ ბევრი კონცერტი, რა თქმა უნდა, დაგუჩერდა. ალბათ კორპორატიული საღამოებიც იყო. კორპორატიული საღამოებიც მათ შორის და კი, ნუ ზუსტად ეგ არის, რომ რეზდა ბავშვები არის ჯგუფი, რომელიც არიზღუდება მიმართულები და და ყველა თაობაზე მორგებულია ეს რეპერტუარი, ხო? ყველა ზურცეში შეიძლება მოусმინოთ და ჩვენ გვაქვს სხვადასხვა მიმართულებით გაკეთებული და ჩამოყალიბებული პროექტები და პროგრამები, რომელიც შეგვიძლია წარმოადგინოთ სხვადასხვა სივრცეებში, მათ შორის კლუბში, მათ შორის ღია სივრცეში, თუ გნებავთ რესტორანშიც და არც ეგ არის პრობლემა და აი ზუსტად როგორც ვღერით, ეგრე არ ვართ პოზაში რა და ყველგან ყველაფერს ვაკეთებ და ხო, არც უნდა იყო პოზაში, ხო მაგრამ შობობს, ხო და არაფერი არ ტეხავს რა. ჯიგრები ხარ და მოკლედ მინდა ამით გიხარდა. სხვა შორის აქვე სიმღერა სათვალეზე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან ორიგინალური კლიპი არის გადაღებული აქვე, ხო? როგორც მე მივხვდი. ხო, ზედა სართულზე, სუბოლო რუფზე. მინდა ვთქვა, რომ ჩვენი სიმღერები ძირითადად აქვეა ჩაწერილი და აქვეა გადაღებული. და კლიპებსაც აქვე იღებ. ხო, და აქვე დაუბრუნდა, ისე აღმოჩნდა, რომ აქვე აკაური შემოქმედებაა თავიდან ბოლომდე. მოკლედ ყველაფერი მარშალის ორ ნომერში. მადლობა არ უთხრათ, მინდა რომ მადლობა უთხრა პაატასი ლაგაძეს, PS Records სტუდიო, რომელიც თქვენს თავზეა. კი ბატონო, მოვიკითხოთ ერთად. თქვენს თავზე და ჩვენს გულებშია ეს სიმღერები აკეთება, ის კლიპი, რომელიც აღნიშნეთ, გადაიღო სერგეი სპილბერგმა. მერგმა, ჩვენმა მეგობარმა, არაჩვეულებრივმა, კარგმა ბიჭმა, კარგმა რეჟისორმა, კარგმა ადამიანმა და ჩვენ კიდევ გვაქვს წინ რაღაც გეგმები და ვაპირებთ რომ გავაკეთოთ, აი ხა თქვენგან რომ წავალთ. ხო, მიდით სტუდიაში, ხო, პატასთან, ზედა სართულზე. მოკლედ აქ წდება ამ ჩენობაში ყველაფერი, ხო, როგორც მივხვდი. კარგი და მოდი ვისაუბროთ ახლა სიმღერას. კი, ძალიან კარგი ვიდეო რგოლია. Ну, სათვალე მიყვარს ეს სიმღერა ძალიან და აი კლიპიც რომ ნახე, რაღაცა აი ყველაფერი ერთად არის ისე ამაზე წარმოდგენილი შეფუთული და პროექტა წარმოდგენილი, რომ სუპერ მოკლედ და ხელი მომკიდე სიმღერა, რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ ექსკლუზივის სახით ჩვენს ეთერში და ჩემს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, ამ სიმღერის ისტორია და იგივე ამ სიმღერაზე თუ აპირებთ ვიდეო რგოლის გადაღებას. კი ბატონო, ვაპირებთ ამაზე, ამ სიმღერაზე ვიდეოს გადაღებას და მინდა რომ ცოტა პატარა შესავალი გავაკეთო ზოგადად ამ სიმღერას, როგორ ხდება, რატომ ხდება და რატომ მოხდა საერთოდ ეს სიმღერა. ეს სიმღერა დაიწერა რამდენიმე წლის წინ და ერთ-ერთი გადაცემისთვის, ერთ-ერთ გადაცემაში შეასრულეს ჩვენმა მეგობრებმა, არაჩვეულებრივმა მუსიკოსებმა და მომღერლებმა, ირაკლი ნოზაძემ და პიკასომ და ბაბი კირკიტაძემ. ეს სიმღერა უამრავმა ადამიანმა იცის, ოღონდ იცის მათი შესრულები და შეიძლება არც იცის, რომ სინამდვილეში ეს არის რეზდა ბავშვების სიმღერა. ამის გამო რომ
რომ ეს სიმღერა ჩავთვალეთ რომ იმსახურებდა სტუდიურ ჩანაწერს და იმას რომ მაგალითად გაჟღერებულიყო რადიოს საშუალებით და კონდეს კარგი ვიდეო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ისა მაინტერესებს აი იგივე როგორ მოისმინეთ მომღერლებმა, ანუ იცოდნენ თქვენ ქთოვეს რაღაცა თქვენი რეპერტუარი და რაიმე სიმღერა მიგეცათ მათთვის თუ თქვენ სპეციალურად. აა სპეციალურად მაგათ ვეძახდით და მათთვის სიმღერა წერდით და სიმღერა ასე ვთქვით გავარდა. ამ თან მოიწონა. ყველას მივეცით სიმღერა, მოკლედ ყველას შეეძლო ამ სიმღერების 12 სიმღერა გავაკეთეთ, ნებისმიერ შემსრულებელს შეეძლო რომ ჩაეწერა, გადაეღო კლიპი, ანუ სრული უფლებებით გავეცით სიმღერები. რამდენიმე მათგანმა ეს გააკეთა და მოახერხა და ჩემი აზრით ერთ-ერთი სიმღერა ხელი მომკიდერა იმ 12-დან, რომელიც აი აუცილებლად იმსახურებს. კი, თქვენი საავტორო სიმღერა და თავისთავად კი. სტუდიური ჩანაწერი არსებობს, იმიტომ რომ წერენ და გვეუბნებიან, რომ არ არსებობს არც ტი პრეტენზია, კი. არც караოკე ვერსია და მოკლედ ბევრი რაღაც არ არსებობს ამ სიმღერის გარშემო და გადავწყვიტეთ რომ მივხედოთ ჩვენ. ძალიან კარგი, ესე იგი აუდიო ვერსია, ხა სტუდიური ვერსია ამ სიმღერის, თქვენი შესრულება რეზო დაბავშვების საავტორო სიმღერის. ახლა იქნება ვიდეო რგოლსაც აპირებთ ამ სიმღერაზე რომ გადაიღოთ, როგორც აღნიშნეთ, ალბომი იანვარში იქნება. და კიდევ რამის ხომარ დავამატებდით, რამე ხომარ გამოვხვდეთ რა და იმედია რომ იანვარში ესეთი მშვიდობიანი ცხოვრება იქნება და იმედი მაქვს. ხო, ყველაფერი კარგად იქნება, ეგ თუ იქნება, ალბომიც იქნება, კონცერტებიც იქნება და მოკლედ ბევრი პოზიტივი იქნება რა. თავისთავად კი. ნენელა დავიწყოთ პოზიტიური დღის წესრიგი შექმნა. დიდი მადლობა მოწვევით. პოზიტივით ფიქრობ რომ რაღაცა გადავარჩენთ ერთმანეთს. კოვიდისგან, პანდემიისგან, რაც უფრო გვეყარება ერთმანეთი გვერდში დაუდგებით, ყველაფერი კარგად იქნება თავისთავად და დიდი მადლობა ჩემთან მობრძანებისთვის. წარმატებებს გისურვებთ და ბევრ კარგ საინტერესო სიმღერას ველოდები ჩემს გადაცემაში და ჩვენს უდარდელ ტალღაზე, ყველაზე რეიტინგულ ტალღაზე არ დაიდარდო. დაგემშვიდობებით და გავაჟღეროთ სიმღერა. დღეს სწორედ ამ სიმღერით დასრულდება ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად.